თავმჯდომარის პირველი მოადგილე, მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი და ფინანსთა მინისტრის მოადგილე კოჯრის ბავშვთა სახლს ეწვივნენ. სტუმრებმა პატარებს გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული წინასწარ მიულოცეს. მამუკა ახვლედიანმა გრიგოლ ბაიბურთმა ბავშვთა სახლში მცხოვრებ 62 აღსასრგელს საკვები პროდუქტი, თევზეული, ტკბილეული და კომპიუტერი გადასცეს საჩუქრად. კოჯრის ბავშვთა სახლის აღსაზრდელებისათვის გვინდოდა მიგველოცა ფინანსთა სამინისტროსთან ერთად, შევწელით რომ მათთვის მოგვეტანა კომპიუტერი, ტკბილეულობა, ასევე სასურსათელო პროდუქტი. ვფიქრობ, რომ ამ ბავშვების თანადგომა, დახმარება ყველა ჩვენთაგანის მოვალეობაა, მათი ინტეგრაცია ჩვენ საზოგადოებაში, იმისათვის, რომ ისინი სრულყოფილ მოქალაქეებად ჩამოყალიბდნენ. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ დავეხმაროთ ბავშვთა სახლებს და ზოგადად ამ ბავშვების კატეგორიას. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ბავშვებმა იგრძნონ თვითონ სახელმწიფოს მხარდაჭერა და ზოგადად მე მოვუწოდებ მთელ საზოგადოებას, რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ დავეხმაროთ ამ ბავშვებს, რომ იგრძნონ ამ ბავშვებმა, რომ ამათ გვერდში დგას როგორც სახელმწიფო, ასევე საზოგადოება. ჰექტარის।